ზუსტად 120 წლის წინ 1891 წლის 18 იანვარს შედგა საქართველოს თეატრალური საზოგადოების პირველი დამფუძნებელი ყრილობა. მაშინ მას საქართველოს დრამატული საზოგადოება ერქვა. საზოგადოების თავმჯდომარედ აირჩიეს ილია ჭავჭავაძე. თავმჯდომარის მოადგილედ აკაკი წერეთელი, დივნად კოტეყიფიანი, ხაზინადარად გიორგი თუმანიშვილი. საზოგადოების დამფუძნებელნი იყვნენ დიმიტრი ყიფიანი, ვასო აბაშიძე, ივანე მაჩაბელი, ნიკო ავალიშვილი, ალექსანდრე ბერიძე და სხვები. სულ 29 კაცი. წელს საქართველოს თეატრალურ საზოგადოებას 140 წელი შეუსრულდა. დიდი ქართველი მსახიობი გიორგი შავგულიძე მოვიგონოთ და მისი სახელობის ჯილდო დიდი სიამოვნებით მინდა გაუგზავნო აქედან ბათუმის კოლორიტს, ბათუმის თეატრის არაჩვეულებრივ მსახიობს, ბატონ ბერდია ინცკირველს, ნაყოფიერი და ხანგრძლივი შემოქმედებითი მოღვაწეობისათვის. გისურვებთ, ბატონო ბერდია, ჯანმრთელობას, ხნეობას და ახალ და ახალ შემოქმედებით გამარჯვებებს. სიტყვა და სიყვარული და ასეთი ურთიერთობა ხონებოდეს ყოველთვის. და ეს ჩვენთვის არის ბედნიერება და კიდევ ახალი წარმატებას უსურვებ ყველა მსახიობს უსურვებ ახალი წარმატებას. სიყვარული, რაც თეატრმა გამოიჩინა ჩემს მიმართ, რომელიც არ მსხონდა ახლამდე, თუ ეს ამბავი მოხდებოდა მეთქი, ეს პირველი შემთხვევაა. სიყვარული ხონებოდეს ყოველთვის, მაგრამ და მსახიობებს. და კარგია, რომ ასეთი დაფასება აქვს მსახიობებს და ასეთი ისაა. ყველას ულოცავ და ყველას ბედნიერებას უსურვებ რა ცხოვრებაში. ჩემთან ერთად ჩემი მაყურებელი მიდიან უკვე. მიდიან და ვეც მივდივარ, გავჩალებ თავი და მივდივარ.